კომენტარი მედიასთან არ გაუგებთ. სამი გამოვიდა. Salmebit, șuatre la IBP, da, pe retrșie, trei salien, sunt RSD-ul Mișola, în care se visa oprept, rogor schobel, tu ești tradițiul. Și vă spun, ce mi-a corebelior, ce mi-a dat semn, generalul sponsorii, s-a bășut, asta sunt magazie, ta xeli, PP, plus, romelic, șirat, stava, sunt mohmare, sia, hleb, ahal, colecție, smakal, hari, sta, hel, misat, sunt puzzles. Gătuit rom, orșabatidan, rustavali textul numărși, PP, plus, și kneba, sul colecția ze, pasta, kleba, holot, anarcen, filiale, și kneba, holot, meure, și nacenze, ormuzdat, procent, ia nem, pasta, kleba, da, când am avut din auțile, vătul, icarota, etuiot, PP, მოგაწოდებთ დამატებით ინფორმაციას. ბოდიშს გიხდით უხერხულობისათვის. ლათინური ასოები დაწერილი ამ შინაარსის გზავნილი კლინიკებიდან 21-22 ივნის რამოდენიმე ასეულმა მოქალაქემ მიიღო. მათი ჯავშანი COVID საწინააღმდეგო AstraZeneca-ზე გაურკვეველი დროით გადავადდა. Არადა უკანასკნელი სამი თვის განმავლობაში ანუ ვაქცინაციის დაწყებიდან პირველი დღიდან 22 ივნისამდე არავის უთქვამს რომ მაგალითად AstraZeneca-ს მეორე დოზის მისაღებად მოქალაქეებს პრობლემები შეექმნებოდა. პირიქით, ვაქცინაზე პასუხისმგებელი პირები გვარწმუნებდნენ რომ ქვეყანაში AstraZeneca-ს დეფიციტი არ შეექმნებოდა და მოქალაქე რომელსაც ამ ვაქცინის პირველი დოზა ჰქონდა გაკეთებული არავითარ შემთხვევაში არ დარჩებოდა მეორე დოზის გარეშე. 22 ივნისის მონაცემებით საქართველოში 5000-მდე მოქალაქეს შეექმნა AstraZeneca-ს ვაქცინის მიღების პრობლემა. აქედან 1250 მოქალაქე ვაქცინის პირველ დოზას ელოდა, დანარჩენი კი მეორე დოზას. აქვე გეტყვით, რომ ჩვენ გოგოების შემთხვევაში გაგვიმართლა და ორივე დოზით მოასწარით, ასე ვთქვათ, აცრა ზალშენ Astra გაიქეთე. Astra გავიკეთე ერთი დოზა. Და მეორეზე? მეორე დოზა, ნუ მე მიწეს აგვისტოში და იმედია რომ არა მომწვე, იმიტომ რომ ჯერ არ იყო ჩემი მეორე დოზის რიგი, მაგრამ იმედია რომ აგვისტომდე ეს ყველაფერი დარეგული იქნება. იმედია რომ მოგიწევს. დაავადებათა და კონტროლის ეროვნული ცენტრის განცხადებით იმ მოქალაქეებს, რომლებსაც დღეის მდგომარეობით მეორე დოზის ჯავშანი 10-12 კვირის მონაკვეთში უწევდათ, ვაქცინაცია ჩაუტარდებათ. Am vaccinații regiunii din Shemoitane, sau au dat holul, dar ce nu mă body și smochtit muți de muți. Dar ce heba AstraZeneca, spirul doză de registrare bulebs, mat taurobă și nu sinovac și asta vă zeb să se vezi, sau au dat. Ai mașini roțai, țalian per cu ecrane și ucă, pandemia, bacteria, tasruta, sa cartoloșii, ați șeliam holtam hot, mă sa hleobis ori mteli, ori procent. Nu, huti procentit scheiara. Dar ce heba AstraZeneca, მოქალაქეები, რომელიც აიცრენ AstraZeneca, მეორე დოზა ვერ გაუკეთ და რადგანაც არ არსებობს ვაქცინა, ანუ ამოიწურა კლინიკებში სამწუხაროდ. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახალი ყოველი ადამიანის ვირუსით გარდაცვალება მხოლოდ აუცილებლობის ბრალია. Ვის ეკისრება პასუხისმგებლობა, რატომ არ გაკეთდა წინასწარის შეკვეთა, რატომ გამოიწვია ვაქცინაციის შეფერხება, რამ გამოიწვია უფრო სწორად ვაქცინაციის შეფერხება, ამ და სხვა კითხვებზე გვიპასუხებენ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტი ქეთევან ჩხატარაშვილი და ალერგოლოგ-იმუნოლოგი ბიძინა კოლუმბეგოვი. Და მე მგონი უკვე შეგვიძლია რომ მოვიწვიოთ სტუდიაში ჩვენი სტუმრები. Სტუდიაში მოგესალმებით. Დიდი მადლობა რომ
დიდი მადლობა რომ ყოველ ჯერზე, როდესაც ჩვენ ამ თემას წამოვწევთ, თქვენ აქტიურად ხართ ჩვენი სტუმრები, ბატონო ბიძინა. თქვენ განსაკუთრებით და მაგაზებით ყვით მოვარს. ხო, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი თემა, ნამდვილად ჩემი აზრით ძალიან უფრო დიდი პრობლემის წინ დგებით დღეს, როდესაც რეგულაციები მსუბუქდება, როდესაც ცდილობ სახელმწიფო რომ რაღაცნაირად შეამსუბუქოს ეს რეგულაციები, მაგრამ აქვე ჩდება პრობლემები იმუნიზაციასთან, ისევ და ისევ ჩდება პრობლემები ვირუსთან დაკავშირებით, რომელიც არ მიდის არსად და ხედავთ ქვეყნებს, სადაც გამეორებით იწყება უკვე თავიდან რეგულაციების შექმნა. რა ხდება ჩვენს ქვეყანაში? რა გვეშველება? კარგი კითხვაა. შველებით იმედია გვეშველება, მაგრამ რა ხდება? მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის ის პრობლემა, რაზეც საუბარი იყო სულ თავიდან. ანუ ქვეყანას აქვს სერიოზული სისტემური პრობლემები, ქვეყანას აქვს დაგეგმვის პრობლემა და რაც მთავარია, მიღებული გადაწყვეტილების აღსრულების პრობლემა. შესაბამისად, დრო და დრო გადაწყვეტილებები ისეთი სისწრაფით იცვლება, ხო, მაგალითად რეგულაციების გაუქმება, რაც ამ რამდენიმე დღის წინ მოხდა, ცოტა რთულად ასახსნელია ადამიანებისთვის, ვინც დარგში მეტნაკლებად ჩახედულია, იმიტომ რომ ჩვეულებრივ რეგულაციის გაუქმება მოყვება მოსახლეობის ვაქცინაციით მოცვის საკმაოდ მაღალ პროცენტს. ჩვენთან მოხდა პირიქით, 2%-ია როგორც თქვენ ბზანეთ აცრილების და რეგულაციები მოხსენით. ახლა გარკვეულწილად ეს რეგულაციები კი ზოგი მაინც ფორმალური სახის იყო, მაგალითად ხა კომენდანტის საათი იმ სახით, რა სახითაც ბოლოს იყო, გინდყოფილა, გინდა რა, მაგრამ იმის მაგივრად, რომ აღსრულება გაუმჯობესებულიყო, ჩვენ ამდენი და საერთოდ მოხსენით ეს რეგულაცია. მივიღეთ სიტუაცია. მე გეტყვით, რომ მე მაგალითად დამაჯარიმეს, როდესაც ნაგავს ყრიდი სადარბაზოსთანვე და ვიყავი, ასე ვთქვათ, საშინაო ტანსაცმელში, მხოლოდ ჩავედი, გადავაგდე და ამ დროს იქ წერია, რომ თავშეყრის ადგილას ნიღაბი ქუჩაშიც უნდა კეთებოდა. აი ეს აბსურდულობა, ეს შეცდომები, რომელიც აი ყოველ წუთას რაღაც შეცდომები, რომელიც დაუშვა სახელმწიფომ და მოведით აქამდე. ვინ არის პასუხისმგებელი ამაზე და უნდა მოეთხოვოს თუ არა ამ ადამიანებს პასუხისმგებლობა? ეს კითხვები მე მიჩდება და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ მოქალაქეს. ალბათ, ხა აქ მე გამიჭირდება ერთი კონკრეტული და გნებადური კონკრეტული ადამიანის დახს, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ის პიროვნება, ვინც შესაბამის გადაწყვეტილებას ღებულობს, პასუხისმგებელი უნდა იყოს საკუთარი გადაწყვეტილების მიღებაზე, იმიტომ რომ ხა ჩვენ საუბრობდით სანამ ეთერში შემოვიდოდით, ხშირად რომ მეკითხებიან რატო მიჭირს პასუხისგაცემა, იმიტომ რომ მიზეს შედეგობრივი კავშირის ახსნა იქ, სადაც ეს კავშირი არ არსებობს, წარმოუდგენელია და ჩვენ ხშირად ვართ იმ სიტუაციაში, როდესაც ასეთი მიზეს შედეგობრივი კავშირი ელემენტარულად არ არსებობს და ვერავინ ვერ დადებს თავს, რომ არგუმენტირებულად ახსნას ესა თუ ის გადაწყვეტილება რისაფუძველზე იყო მიღებული. ხო, ამ შემთხვევაში მაგალითისთვის, რაც ეხლა მოხდა, ხო, რაზეც საუბრობდით, რატომ არეგისტრირებდა სისტემა ადამიანს მეორე დოზაზე, თუ ხელმისაწვდომი არ არის? ან რა გახდა მიზეზი ზოგადად იმისა, რომ ვერ შემოვიდა ქვეყანაში მეორე დოზა? ხო, ნუ ჩვენ ვიცით ეს ინფორმაცია, რა ზედაპირზე დევს. ხა ჩვენ სიღრმისეული ინფორმაცია არ ვიცით, გვეუბნებიან, რომ აუდიტის სამსახური მუშაობს და ყველა სხვა ინტერესებს, მითხოთ ეს ამ თემით დაინტერესებულ ადამიანებს, იმიტომ რომ ჩვენს ჩვენი წილი პასუხისმგებლობა გვაქვს და ასობით ადამიანის წერილი მომდის და მეუბნებიან, რომ ესე იგი ვიღალატეთ, ხო, აი პირდაპირ ამ სიტყვებით. ამიტომ ეს ძალიან რთული ასატანია ჩემთვის, როგორც ადამიანისთვის და ყველა ჩვენგანისთვის. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცადეთ რა მოხდა. ჩვენ რაც ვიცით ზედაპირულად ინფორმაცია, გვეუბნებიან, რომ ეს დოზები, რომელიც იყო დაპირებული და COVAX-ის პლატფორმას ჩვენთვის 129000 დოზა სამნაწილად გაყო COVAX-ს, მომდა მოეწოდებინა და პირველი მოწოდება იყო მარტში, მერე აპრილში და მაისის 22-ში და გამოგზავნილიყო, ნუ მერე გადაიწია თარიღი, გვეუბნებიან, მაგრამ სამწუხაროდ დღეს არის დრო, რაც არის და არ არის მესამე ტრანში ჩამოსული. ამიტომ ახსნა სწორედ ესე, თუმცა როცა იყო ეს, ასე ვთქვათ, ნიშნები, რომ მესამე ნაწილი პარტიის ვაქცინის იგვიანებდა, მე ვფიქრობ, რომ აი კმედით ღონისძებები მაშინ უნდა ჩატარებულიყო. ამ თქვათ შეტყობინების გაგზავნის სახით, ან დოზების სწორი დისტრიბუციის და განაწილების სახით, ჩვენ აი უხერხულობა კიდე რამ შექმნა. ძალიან დიდი ბოდიში ჩაგეჭრა, ბატონო ბიზინა, მაგრამ მე მგონი, რომ პასუხისგებლობა მაშინ მე უნდა დამდგარიყო, როდესაც დაფიქსირდა ფაქტი პირველი გარდაცვალების და როდესაც ჩვენ ვიგებთ მოგვიანებით, რომ ეს არის სისტემის ბრალი და არა ვაქცინის ბრალი. აი პასუხისმგებელი
globaro, vin mes aigo, mașin tauis tauze, mem goniro, mere da mere, imdeni șestome bi arguek neboda, rats dres. Da, și și, rats da inerga, rats da inerga. Razet mere, četito mușa obdit, me bevradamians, rdzean bevradamians, mi veci, mis garantia, șansiro, AstraZeneca, itunda, acrili, hoț, aviden, aicves, dres me unebia, me ore dozara, da, șero guithar, mec, aviden, da, AstraZeneca, ti aviden, cari, a se ve, schwasat, mouco debda. Am drus, ჩვენ როდესაც ესეთ პასუხისგებლობებს ვიღებთ და აქვე მიწიდან გვაცლის ჩვენ პასუხისგებლობას, მე ვითხოვდი სახელმწიფო. სახელმწიფო, რომლის პასუხისგებლობაც არის ეს და რატო არ დადგა ამ ქვეყანაში არასდროს არავის პასუხისგებლობა ბოლომდე. Აი ჩვენი პრობლემაც მე მგონი მანდ არის. Ბოდიში. Ну патос визиарев абсолютно. Да ეს პასუხისგებლობის საკითხები არჩევნებზეც წდება ხოლმე და ალბათ უნდა გამოვიჩინოთ სამოქალაქო აქტივობა და შეკითხვა და იქ არის ჩვენი ხმა მხოლოდ ჩვენ ასე თქვა ხელისუფლების გადმოდის ხალხზე არჩევნების დროს სხვა გზა უბრალოდ არ არსებობს. Ამიტომ ჩვენ ხომ ტექნიკურ საკითხს დაუბრუნდეთ. Თქვენ კი განმარტება გააკეთეთ, მანა კიდე ვიტყოდი რომ ის დოზები რაც ახლა დარჩა რეალურად და მეორე დოზა 10-დან 12 კვირამდე ადამიანებს დაახლოებით 560 კაცს ჭირდებოდა. ამიტომ მობილიზება განხორციელებულია და ადამიანებს რომელსაც მივიდათ უარყოფის SMS-ი მათ გუშინ წინდელი დღიდან შეეძლებათ შევიდნენ და დარეგისტრირდნენ. მათთვის გაცნობილია. ვისაც აქ 10-12 კვირა. არა ვისაც რომელი ქონდა 6 კვირაზე, თქვა 8 კვირაზე და 7 კვირაზე და ან 4 კვირაზე. Просто 10-12 კვირა. ამიტომ ეს ადამიანები მოხერხდა რომ არ დარჩებიან ვაქცინის გარეშე ნამდვილად, მაგრამ ნუ რასაკვირველია მთლიან სურათს ეს ვერ გამოასწორებს ორი აზრი არ არის. Ვიცით რომ რეგიონებიდან წამოიღეს ვაქცინა, რაც შემოიტანეს აქ და დანაკლისი ამითი აღადგინეს. Რა ელოდებათ რეგიონებში ადამიანებს, ვინც მეორე დოზით უნდა აცილებდნენ? Ჩვენ როგორც ვთქვით, ესე იგი კრიტიკული ზღვარი საერთოდ ანოტაციური ჩვენება ამ ვაქცინას გააჩნია 4-12 კვირა, როცა მეორე დოზა უნდა გაკეთდეს. Ეხლა ყოველთვის ვამბობდით აქ ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსია, რომ საწყისი კვლევები, როცა AstraZeneca-ს ვაქცინა იქნებოდა, აჩვენებდა ეპიდემიოლოგიური კვლევები და თქვა სეროლოგიური კვლევები, რომ რაც უფრო შორს იყო დოზებს შორის ინტერვალი, უკეთესი იყო იმუნური სისტემის ფორმირება, მაგრამ ეს ყველაფერი გარკვეულწილად შეიცვალა და ამ ახალი ვარიანტების, ეგრეთ წოდებული შეშფოთების ვარიანტების გამოჩენამ შეცვალა. Აი მაგალითად ის დელტა ვარიანტი, ეგრეთ წოდებული ინდური, რომელიც ახლა დომინაციისკენ მიისწრაფის და ჩვენი ქვეყანასაც ბევრი არ დარჩა, სწრაფად გახდება დომინანტური. ერთი დოზის შემთხვევაში ადამიანების დაცვის ხარისხი 30% არ აღემატება. აი მე 30%? 30 საშუალოდ. მეორე დოზის შემთხვევაში ახდენს ის ძალიან სერიოზულ პრევენციას, ამიტომაც იყო რომ ჩვენ შემდგომ შევცვალეთ რეკომენდაცია და ვამბობდით რომ არ დაელოდოთ 12 კვირიან ინტერვალს და მალე დარეგისტრირდით. ამიტომ მე ერთადერთი რაც შემიძლია უთხრა ადამიანებს AstraZeneca-ზე და ყველა ვაქცინას ეხება ეს. აუცილებლად 12 კვირა მითხრეს, როდესაც ავიცერი. ხო, ეხა ამ თვალსაზრისით ეს შეცვლილია, ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ თვითონ ანოტაცია იძლევა საშუალებას 4-12 კვირის ინტერვალით გააკეთო. ანუ მწარმოებელი შექმნის დღიდან ესეთ რაღაცას წერს. და რა შეიძლება? ანუ ბოდიში ჩაგეკითხებით, ანუ მე არ დაველოდო 12 კვირას და თუ ვაქცინა შემოვიდა შეიძლება 4 კვირის შემდეგაც, 4 კვირის შემდეგაც მეორე დოზა მივიღოთ. დიახ, როგორც ექიმი და სპეციალისტი, ამას უწევთ რეკომენდაციას. იმედია, რომ ვაქცინა შემოვიდა. დიახ, ივლისის პირველ კვირაში ვაქცინა უნდა შემოვიდეს, თუ რაიმე კიდე არ შეიცვალა. Ან თუ შემოასწრო, თუ შემოასწრო, მაგრამ ამასაც ვიტყვი, ვთქვათ Pfizer-ის დოზამ, რომელიც ვთქვათ გაცხადებული უნდა შემოვიდეს, აი დღეს რამოდენიმე წუთის წინ გამოქვეყნდა Lancet-ი, ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ჟურნალია. კვლევის შედეგები შენაცვლებითი ვაქცინა, პირველი AstraZeneca და მეორე Pfizer-ი. დიახ და აი ამ კვლევის შედეგებმა რამოდენიმე საათის წინ გაასაჯეროვეს ეს, აჩვენა ძალიან კარგი შედეგი, განსაკუთრებით იმ პაციენტებში, რომელსაც ესე იგი შენაცვლება გაუკეთეს იმ პაციენტებთან, ადამიანებთან შედარებით, რომელსაც ორივე დოზა AstraZeneca-ს ჰქონდათ გაკეთებული, ან თუნდაც ორივე დოზა Pfizer-ის. ამიტომ ეს თუ მოხერხდა და მოასწრო, თქვა თეორიული დაშვებით, Pfizer-მა AstraZeneca-ს, ამ ადამიანებს აუცილებლად უნდა შევთავაზოთ ჩვენ Pfizer-ის მეორე დოზა. Და ქაბატონ ქეთევანთან მექნება შეკითხვა, რამ გამოიწვია ვაქცინირებულ ქვეყნებში ეს ახალი ეპიდემია, აფექტება ახალი შტამების? ახალი ტალღა ისრაელში, რომელიც აი ესეთი ძალიან მკაცრი რეგულაციები თითქოს მოერია ყველა აცრა ორი დოზით, ყველანაირი რეგულაცია დაიცვა, მაგრამ ისევ შებრუნდა. კი, ამის ძირითად მიზეზად მიიჩნევენ სწორედ აი დელტა ვარიანტს, რაც დღეს ხეობით ფაქტიურად დომინანტ ეგრეთ წოდებულ ინდურ შტამს დომინანტური შტამი გახდა ქვეყანაში, რომელსაც 95-ჯერ უფრო სწრაფი გავრცელება ახასიათებს, ციფრი თუ არ მეშლება, ვიდრე მანამდე ცნობილ ბრიტანულ შტამს. შესაბამისად გავრცელება, ეს სწრაფი გავრცელება მათ შორის 10 ქვეყნებშიც გამოიწვია ამან.
Bărbatul guidează, dacă ide un ertel nu năgavi meuro, talmat valas gasa gănătru. Arterii vaccine 80% ar itzabs simpticire pizcan. Arts corvidis sati n-am de găv vaccine bide, arts ne bismeri scuva vaccine romel tșoan păpșo băși găvul câte bie. Ha, ubrăul vaccine câte te bai mistuistro. Cartule bade, letaluri gamu savali, corvidis sati n-am de găv vaccine bide. Cine se savas im condas ordeș rom treș, oveli gardat cu liadamiani. Ziritadi probleme arististro Australia. Es albat colaze. Imi doro, ziritadi danișnule bă vaccine se este abstro. Cartule bolișan povada, letaluri gamu savali, adamian sărcivos. Nu am văzut că e vreo atre cu canași, gaizarda, invitirea bișem hoebe. Im cu canași, s-a dat mosahle obisumete sinațele ari atrele, s-a dat ormuzda hutida, ormuzda procent zemot ho, și am hoebe izraudene, va gaizarda, magram argazardila, gardatul al izraudene, va da argazardila, ospitalizație izraudene. Mașinul s-a imcornep și s-a dat mocua imunizației tabalia. Și am povestit despre asta, ne-a dat gaizer de ospitalizație, s-a udenovat, da gaizer de carta solului, s-a udenovat. Es, albat, colaza este tinatel, da martie, magalitia, imisatura, tu are, auțile beli, drogul vaccinația, dar acele beli, metia, da mi-ani, s-a tra, zalea, mă plehaș. Ai ahal, stam, eu tendeam ca și de bit, ce intaram de comare, opa. Nu, ce în gergeră, bit, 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 da pixire bunia, așa cum e bata, nu? Metiara, Georgiorobi, ce am tangit de... Britanul ești amit scoare, șemăsulie. Nu, șemăsulie, mă gram, Britanul ești amit, că s-a șișit, da, gansa cu trebuie arțertiara, rubrăut, a garțele bisi strapeșii, a scoaba, Britanul ești amit, ședare bi tu prost rapat cu cel de ba vidre, uhani de zambosuli, originali, a s-o cu a, da, și să vă amisat, nu, am delta ștam, chide, u prost rapi garțele bisi sac, Delta asta mi simptomatică are, ceota când scoave boli, mi zgâne asta ce n-a cam de micuie boli viravit, cele pe ceota scoaie si os. Amită tari să curat greve mangram. Mi se trăiește așa cum e chiar umelist am încine, va mai n-am încine nicio dovară, acum eram kit hot. Îmi pira băbșii, tot să mă sacle obis. Ori procente să trăz de vopare copta. Trebuie un delim de gomare obit. Cu acane și vaccinația. Practicul a ce uzule belia. Umelist am încine arunda. Ios, să șișia, să zgâne dobru jandat tot să zicit. Ne bismierșem povași, imi sponsorul Mohsenit, șezgudubi, imi sponsorul Gwetzheba, Sazapulo, Tasuene Bizda, șezgudubi, imi sat turistului periodi, mobilubi, Mosahleo Biz, nici nu am dat gaz de lichneba, i se vede rogor, ce măsuri turistă bisrau, Donobar, i zimet sat gamut cu amtro, arună da guavit unde se roce, sa grobi cu gaxneli, i se cornetan, sa dat absoluturi dominantia, delta ștami, magalitat, rusati, magalitat, somheti, da, se șendec. Și să vă amintesc, am pierdut șemosla, nu importă bine, turiste bine șemosla, idee ce de amet a bătut risc factoria. Îmi spui sără, mă să cred că când să cutre bun sibtrele tiros, mă să lăud nelli să presta. Ah, îți trebuie. Zalian peor săt, uchep să scăit xada, albat mă ura băs răgat nere tunda mivat. Odat zori informația. Miu xeda timi sarom, tava de pata controlis. Centris xelms ganul ma amiran cam xrelitem. Ase hiat tcuarom. Irbad orgerat sri adamian epșe uzliat rom. Irbad iscare și hiat sivtse și aram xod orgerat. Sunt gândi cu alastu. Și pirba discare și vihot, anu, ragat snairat, este minișna v simas rom, mukal ca bist twitcheg ne baze, varta mukide buli sa bolojam. Și tu, amiran, ca prelizem tkarom, mukal ca bist twitcheg ne baze, asta mukide buli, ragat snairat, mesigi e siho. Mi-a dat imisab, tkat, tabroba, es regulație moxna. Ai ce mi-și nagani, mi-au bunebarut, hresc ideu prunda, David Suat, tauida, hresc ideu prunda, gauptil de trodesat, sahencipom, am deni regulația și am subucada, se șemne, și naganat, mi-e șegneba macro, trebuie să prometat unda. A, nu, să tu șegnebam de mi-u divar. Magram, es, am denat imușa, sadame, tu șegneba, tu ai sa zogadoevis, am denatari. Zadam, istus. Anu, concretul ăsta rog uitat, unda e ketos, Adamia, se spirba de tu ar unda e ketos? Iți trebuie să acum, ghiasiv ceși, pirba de stare basa, tavisi cesi, anu, pirba de ghiasiv ceși, unu gue ketos, x-a dat distanții izdat soare, tuli,
აუცილებლად იქ სადაც ხახრავალი გარემო არის და შესაბამისად ეს დისტანცირება ხა მარტო რომ მიდიხარ ტყეში ან პარკში აბსოლუტურად არანაირ აუცილებლობას არ წარმოადგენს პირბადე ციარული მაგრამ აქ არის ერთი მომენტი როდესაც ადამიანი ქუჩაში თბილისში მაცხოვრებელი მარტივად რო ავიღოთ მოძრაობს პირბადით ის ადამიანი ინერციით პირბადით შედის დახურულ სივრცეში სიტყვაზე ვიძახი მაღაზიაში ან ტრანსპორტში ჩვენი სიტუაციისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ტრანსპორტი იმიტომ რომ ვიცით რა ხდება ტრანსპორტში შესაბამისად ხა როცა ადამიანს ვეუბნები რომ გაჩერებაზე გაიკეთე წარამარა გაიკეთე მოიხსენი ანუ ავიწყდება არა ავიწყდება ერთია პირბადე ერთხელ რომ გაიკეთებ და მოიხსნი ზმა გადააკეთო არა აქვს მნიშვნელობა 5 წუთი გეკეთება თუ 3 საათი ხო შესაბამისად ქმენით ისეთ პირობებს რომ ადამიანი რომელიც გაუცნობიერებელია თავის ფიქრებში არის გართული რისკის ფაქტორს უქმნი ხელოვნურად მარტივად რომ ვთქვა მესმის რომ ცხელა და ძალიან რთულია პირბადის ქუჩაში სიარული მაგრამ დამერწმუნეთ რა გაცილებით რთულია რეანიმაციაში ინტუბირებულ მდგომარეობაში ყოფნა ვირუსის შედეგები უფრო რთულია ვირუსი ძალიან მძიმე ვირუსია ამაზე ლაპარაკობენ ადამიანები მე მგონი რომ ესე ძალიან აქტიურად უნდა გახდეს ვირუს გადატანილ ადამიანების საუბრები და მათი ასე ვთქვათ განცდები რომელიც მათ გადაიტანეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ ასე შორიდან ვართ ცოტათი ადამიანებს რომლებსაც პირადი შეხება არ ქონია ვირუსთან ცოტა მსუბუქად უყურებთ ამ დაავადებას მე ესე მგონი სამცხოვრად კი. იმით უმეტეს როცა ქვეყანაში არ არსებობს საკომუნიკაციო კამპანია, მით უფრო მნიშვნელოვანია. ისედაც ხა დღეს შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, ალბათ თანამოქალაქეების გამოცდილებას უფრო ენდობა ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა, ვიდრე დოგმატიური ინფორმაციას, რასაც ან მე ან ბატონი ბიძინა ან ნებისმიერი ამ დარგის სპეციალისტი. ეს არის ზუსტად რა, რაღაც ასე ვთქვათ ორგვარი დამოკიდებულებები, იმიტომ რომ დაუშვათ რეგულაციების მიხედვით რესტორნებში, კაფეებში და სივრცეში ზიან ადამიანები 80 სანტიმეტრიანი დაშორების მაგიდებზე პირბადეების გარეშე. თეატრში მაგალითად პირბადის გარეშე, პარტერში, როდესაც ზიხარ ერთი ადგილის გამოტოვი ჩახმატურად დიდი ციარი იქ პირბადის გარეშე ჯდომა არ შეიძლება. აი რაღაც ცოტათი აბსურდულ და უთიერთ გამომრიცხავ რეგულაციებში ვიკარგებით და მე მგონი რომ რაღაცა იმას არ ვაკეთებთ მაინც რაც უნდა გაკეთდეს. კი, სამწუხაროდ ეგრეა. ხა მე ერთ-ერთი ვარაუდი რატო შეიქმნა AstraZeneca-ს ვაქცინის დეფიციტი არის ისიც რომ ერთბაშად მოთხოვნა გაიზარდა და იყო გადაწყვეტილება მიღებული რომ არ შეწყვეტილიყო ეს ენთუზიაზმი მოსახლეობაში საშუალება მიეცათ რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის დარეგისტრირების იმ იმედად რომ 22-ში გამთენიოს ვაქცინა შემოვიდა და ვაქცინა არ შემოვიდა და რეალურად მივიღეთ გაცილებით უფრო უარყოფითი ეფექტი ვიდრე იყო მოსალოდნელი. მოდით რა ჩვენ ახლა პირდაპირ სტუმრები კიდევ შემოვიწვიოთ იმიტომ რომ ყავს ადამიანები რომლებმაც გადაიტანეს ეს დაავადება და რომლებსაც თავიანთი მოსაზრება აქვთ ამასთან დაკავშირებით და ყავს ადამიანი რომელიც აი რეგულაციებთან დაკავშირებით თავის მოსაზრება გააჩნია ამიტომ მოვიწვიოთ ისინიც რომ ჩვენი საუბარი უფრო საინტერესო გახდეს ირმაც კიტიშვილი ენკაჩ ჯგუფის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და ნიკა მანჯგალაძე Z10-ის დამფუძნებელი მე შემილია. მოგესალმებით, დაბრუნდით. დაბრუნდით. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. ირმა, შენგან დავიწყოთ, რადგან შენ ხარ ადამიანი, რომელმაც გადაიტანა ვირუსი საკმაოდ მძიმედ, როგორც ვისაუბრეთ. სრულად ვაქცინირების შემდეგ. სრულად ვაქცინირების შემდეგ და რას გვეტყვი დღეს? საერთოდ მე და კოვიდის ურთიერთობა ეს აი ესეთი ის არის რა ქვია თემა, იმიტომ რომ შემოვიდა თუ არა საერთოდ კოვიდის საშიშროება, მე დავიწყე აბსოლუტურად აი ესეთი რეგულაციების დაცვა, რასაც მეუბნებოდნენ, ყველაფერს ვაკეთებდი, იმიტომ რომ სახში ესე იზოლაციაში ვერ ჩავშდებოდი, ჩემი სამსახურიდან გამომდინარე და შესაბამისად მიწევდა, რომ იგივე პირბადის ხო აქსესუარი გახდა ჩემი პირბადეც, გახდა თქვა დისტანციის დაცვაც, იგივე ეს ხელების ხშირი დაბანვა, დიზინფექცია. აი ესე ვიცხოვრე სადღაც წელიწად ნახევარი, სანამ უკვე დავიწყე ვაქცინაზე ფიქრი. ნივედი რა თქმა უნდა ვაქცინამდე.
magram ძალიან ისეთი ხაზი არის, როგორ მოვიდა ჩემამდე COVID-ი ორჯერ აცრილ ადამიანთან. Აი საინტერესოა და აი აქაც ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფიგურირებს ზუსტად ეს რეგულაციების დაცვის დარღვევა. Პირველი ორჯერ აცრილმა ადამიანმა მე რომ წელიწადნახევარი აი ესე კარგად ვიცხოვრე და ავწდი COVID-ს, იმიტომ რომ ხმარობდი პირბადეს, ვიცავდი დისტანციას და აი ესეთ თათბირზე მჯდომი, შეხვედრაზე მჯდომი, მანქანაში მჯდომი, როცა აღმოჩნდებოდა, რომ უი თურმე იმას კოვიდი დაუდასტურდა, ამას კოვიდი დაუდასტურდა, მე გადარჩი. Არა აცრილი, იმიტომ რომ მეკეთე პირბად, იმიტომ რომ ვიცავდი დისტანციას. Ეხა მოხდა ესე, რომ ავიცერი. Ორჯერ ავიცერი და მინდა ვაღიარო, რომ ეხა უშეცდომა არავინ არ არის, მეც დაუშვი შეცდომა იმაში, რომ მოვდუნდი. Ანუ დავიწყე რაღაცების, კი, რაღაცების, იცით როგორ, აი უგულველყოფა, თუნდაც იგივე ეს პირბადის თემა ცოტა უფრო შევამციდე. Თუმცა იმ სოციალურ ქსელში სულ აპროტესტებ ამ რეგულაციებს, რომ გამომდინარე ამ პირბადების რაღაცების შემსუბუქებას. Კი ბატონო, და ეხა კიდე უფრო მეტად ვაპროტესტებ და რატო? იმიტომ რომ ზუსტად პირბადის თემა იყო, რატომაც მე დამემართა კოვიდი. Ანუ მე გადამედო ჩემი ოჯახის წევრისგან, რომელთანაც ეს კოვიდი მოვიდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მას ჰქონდა ურთიერთობა ვიდიანთან, რომ ჯერ არ იცოდა რომ კოვიდი ქონდა, ანუ იჯდა მანქანაში, უკან იჯდა და იმ ძღოლს არ ეკეთა კოვისა პირბადე, რომელსაც მეორე დღეს დაუდასტურდა უკვე კოვიდი და ამ ადამიანსაც პირბადე ეკეთა სიმბოლურად. ანუ ცხვირი უჩანდა და ეს მეორე ადამიანი, რომელიც ასევე ჩვენი ოჯახის ახლობელია, რომელიც იჯდა მანქანაში, იმას ეკეთა სრულად ეს პირბადე და არ გადაედა. არ გადაედა. ამ ადამიანმა მოიტანა ჩვენთან, იმიტომ თვითონაც აერთოდა, რა სტავარია ეს მძღოლი, რომელმაც გადაზდო ამას კოვიდი და დაუდასტურდა და აღმოჩნდა, რომ ესეც არის რისკ ფაქტორის, ანუ მატარებელი, წავიდა იზოლაციაში, მაგრამ ეს კოვიდი რატო ვიძახი, რომ არის ვერაგი, იმიტომ რომ მე მივხვდი, რომ არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება უკვე, თუნდაც ეს იზოლაციის პერიოდი, კარანტინის პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევა ვნახე, როცა აი ეს ყველაფერი არის არეული. 8 დღე იყო ეს ადამიანი каранტინში. ხო, უპასუხისგებლო კი არ არის, რომ მიხვდა რომ კოვიდ კონტაქტი იყო, 8 დღე იყო каранტინში, 9 დღე. მოვიდა ჩვენთან უარყოფითი ტესტით, აბსოლუტურად გადადო ჩვენი ოჯახის წევს, რატო? იმიტომ რომ მოვიდა 2 დღეში დაუდასტურდა კოვიდი. ესე იგი 8 დღე საკმარისი არ არის? ამ დროს უპასუხის პერიოდი 2 კვირა მაქსიმუმია, იმიტომ ამაში ყველა რისკის ქვეშა. ამ დროს გეუბნებიან პრინციპში, რომ აი ძალიან ბევრი ის გავი მოვისმინე, რომ 5 დღე თუ არ გადაგედო, აღარ არის, ადრე იყო 80% უვლინდება პირველ 5 დღეში და აქედან არის. აი აქედან არის 80%. მოკლედ ესე მოვიდა ჩვენამდე, ანუ იმიტომ რომ იმ ქალს არ ეკეთა პირბადე, ვისა უბრუნდები ამ იმას, რა ქვია, რეგულაციას, იმან მოიტანა კოვიდი ჩვენთან. მაგრამ როგორც ვიცი, უფრო გაცილებით უფრო იო ფორმებში გადაიტანე, რადგანაც ვაქცინა. მე რა, ეს უკვე ჩემი ისტორიაა, ეხა ის ოჯახის წერმა უკვე მე რო გადამდო ორჯერ აცილს. Ну, აქაც მეორე შეცდომა იყო, იმიტომ რომ მე არ დავიცვი იმასთან ურთიერთობაში ის მკაცრი ზომები, რაც უნდა დამეცო, იმიტომ რომ გავთამამდი, ვიფიქრე რომ მე ვარ ორჯერ აცრილი, მე ხა ამას გვერდში დაუდგები, მე მაინც მივხედავ, მოული არ დამემართება. ბოდიში, ერმა რამდენი ხანი იყო გასული მეორე აცრიდან? ორი კვირა საკმარისია იმისთვის, რომ მოვდუნდეთ თუ არა? არ დამოვდუნდეთ საერთოდ ეს. სანამ შიდა საზოგადოებრივი გავრცელება არის ინტენსიური და მით უმეტეს ახალი შტამების რისკის წინაშე ვდგევართ, არავით არის მოდუნება აქ არ შეიძლება. ვაქცინაციის სტატუსი ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ გვიცავს ძიმე დაავადებისგან და აი პირბა დღეს ჩვენთან არის ჯამრთელი და ვულოცავ მას ამას, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს, რომ მსუბუქი დაავადება არ შეგხვდება და ჩვენ სხვა ადამიანის ინფიცირების მიზეზი არ გავხვდებით. ამიტომ ვართ ვაქცინირებული. ჩვენ გვევალდებულება, რომ აი ეს პირბადე უნდა გამოვიყენოთ. კი ბატონო, ზუსტად მაგას ვიძახი მეც, იმიტომ რომ ჩემი ეს ორი აცრა იყო ალბათ საფუძველი და მას იძახდა, აი ძალიან დიდი მადლობა ნიკა ზუბადალაშვილს, იმიტომ რომ აი მან მართლა საოცრება გააკეთა, იმიტომ რომ მე არ ვიყავი კარგი პაციენტი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მე, იმიტომ რომ აცრამაც გამათამამა, მე ჩემ კოვიდს არ მივხედე სათანადოდ, რომ დამეწყო. და ნუ მოვხდი, რა თქმა უნდა, პლევრიტით, მაგრამ ეს იმდენად იოლად ალაგდა, იმდენად იოლად მართეს ჩემი სიტუაცია, მარტო იმიტომ რომ მე ვიყავი აცრილი. და ამას ვაღიარებ და ყველას ვეუბნები, რომ დაიცრათ. მაგრამ
Dres mea, ce am gândit, să aștept că mi-a dat vara arti infecționiste, arti chimie, arti să medicină, gândit că vara mac mi-a obrolat, mac ce mi, gămut stileba, ce mi, analizi sunari, da, iz rat mi-mașniaro, mi-țavda, da, arda mi-țoano. Este operer, da, care vrem să ce am gămut stileba, zeda, amitam. Mi arvem chrobi, mas rat stres xteba, nu mi mi-mașniaro, este regulație bis, moxna. Ai am situația și rodesat, ahalist am imod de seha usmendiho, rodesat berkhoe, anașesaris, didi britanetis magaleti tundat, izraelis magaleti hame, huarvigone, es celdeva internet și ho, sadat sukoe, kahsnili kwe, ne bi helme ore chaket, es as procenti ani atri, da čunta, ramdeni ari atri, ori procenti ho. Rauci, me zalian de țaptre scheda amași, dar ideea e ti saptre amtro, mi aramak imis imediro, ce înseamnă că doi bazgajnia socialul asoskelobis gansta. Tumce, e ti regulația arisistrom, da ușatam se șezgudobis mohsni dan gamom dinare. Განსხვავებით tu prostor 12 საათამდე რესტორნები 12 შემდეგ მაინც ვერ გააგრძელებენ მუშაობას და ინიკასთან გადავალთ შემდეგი შეკითხვა თუ იცით სახებ თქვენ თუ მოგცეთ ვინმე ამ შეხვედრებზე თავის კომენტარს გააკეთეთ ორი მუშაობა economicii sa ministrom da turismis administrațiam ძალიან cargat moagoare sa se ducat ceeni vaccinații sa gătite. Nu cealaltă hazi gai xna ceen twist hospitality și vița vartă. Anu am speros twist. Am speros twist. Rad mă picrob ძალიან cu anuri gătăt scoate lebai co. Miu xedat miseru gătăt scoate lebai umet esoba. Am astfel dacă ușire biti co ceen twist ca ugebari. Cam o guvernez linki, s-a dat zaură registrat, dar arat sami tu odhidis gamalo, baci da guvernez, avși dat iton sistema, pirulat vaccinația ze, da, tanam șomul e bist, cam e cu ideea, da, simat le tot, arabis protesti, ar gamalo, tu când s-a riazrit, s-a colat mihutaro, imis gamalo, s-a timp gamalo, s-a colat absolut, ai, s-a dat, nu, asta e tu, s-a dat sulebi. Da, ce e hebe, tormecat, e în restaurant, are neri didis hoba, ci martel, uite, ce mi se ha, amet abze, are limit, ați se dau cheta, tu, tetmet ze imitor, da, hurvam, restaurant, da, hurvam, da, ești salit, da, rei, cheta, pasai tot restaurant, pe ce da, sub tare, pe ce deba, mom se deba, pe ce deba, personalist, ga și eu, bagui, amit, realul, ce mi se ha, ești salit, ga, aman, rad, zapholi sezon, ze șeiz leba, ufram, mom, ghebi, ani, o să mă gândesc, ger, amet abze, era pers. Absolut, rat, verget, uite, să n-am ascult argadavit, evit, ram. Te zogadat regulație, bis mimart, ramos a zrebagat, rogor picrob, arises, imistuis roda ușet, sotat sincavit, escuet, a n-am holodom holotura, rața. Regulația, da, regulația se zgacnia. Ai comandat i sati, magali tare, sote sarme smoda, mi-o hada, Cușin gamoveli, game, guian mohtaisi, ce însașe bi mohtaisi, spală, restaurant, romelic, delivery service, mușa obda, sam sam însașe gamovo, saham se pomro, ce încă da, sașe olevo, ragați finanțuri, bruno conada. Cușin game, gamoveli, da, telivac, ei, o sam se manca, ne vedea, nu. I se tira odă neva sașe bi, ogat se mule. Rom, comandat isati, handa, ha, picrob din homeru, argau da azrs, armesmo, da, ha, ezerti, meore. Globus voltis, poltis, imis amdeni tanam șomeli, romeli dadian kardakar. Ho, esho, impicire bis pirulit haroa, magazie și median, gad modian, rogor gad modhot, motociclet is romeli, esi agubune, stavis motociclet, irba de gaik, eto zare, regulația da, iso. Ale rap, irba de mati. Mati șecre bizdili adgiliare, ce mi s-a hlisci, heli gamis gamol, ai ana ciprec, horobs, da, dame moc me baro. Ai asobit, asobit, mom sahure, adamiani, romlebi, ertmaneci, areulebi, ertmaneci, da, ucoi magazia și se seveșe, dia gamis gamol, bași, nihbe bizgareșe, misula, mosula, da, se șemdec. Nu, ca u controlebelia. Is regulație, bici, agusrule belie, s-a hrtut rat să cam de cum. Da, transportul este gomareu, barat, s-a hrtut comandant, s-a hrtut, s-a hrtut, tvis, a s-a hrtut, ho, gada ce dilia, gica, oba, metro și autobus și rog, ala mi-a ho, esho, pirda piri, mazi mi-a unit, s-a arunda ihos, anu, arna aizu, adamianiro, dar cu eu, zala uneburat, dacă ți regulație, imis gamorom, ciarimis, ciarimarai, armii ihos, ra s-a hrtut. Race, eheba, pirbades,
Ho, ghia sivțeșii e gata armesmoda arăsodes, magram da, ho, sivțeșii ratkma unda, tu garantia ma chimice, ragata da, culova ich neba ufrozedmeti. Da, tu ești și întrebași, ai regulația bis mohsnan, rogorți restaurator, maxusek. Are peria și întrebași. Am zis, hotel, ma tu mohsnan, tu ești sănătos. Are, tu ești sănătos. Mohsnan, ai gauit sănătos, ai gauit ori twistina, nu hela halga, snara mohsnan, ai mis gamul, ai gauit zalen, didi, ghia sivțe. Halkul tu prost asia monu, asia moslua, da, asia și întrebași. Este din niște lovani, sulileba, tu ești business, ușalot. Aru mohmedia. Are. Albat îmi trebuie sezonist de aguachmara, la asta tu patru, cu care ești tu ceși cei de băi de domnul Sid Poada, asta și am. Mengoni aiseti totaluri impicirebis da gadadebis faktebi ar qopila, kho? Irma simartle ro gitkha da i su fikrob khome, kho ra i si suptave ragatsa. Mi picrop from armia sulat vinum gamikos. Restonis zalien didi prestigia es, shenitsav regulatsias da shen arxar aranairi impicirebis qaro. Iseve rogorc adamiani arna moitsamlo sheni sakvebi. Zustat igive doneze vaqeneb pandemiis dros. Ai am regulatsiebs, ai rogorsats davaqenebdi qvebis usaptkhovebis khrev absoluto da. Mi arts gamigia simartle ro gitkha sakartvelos mashtabit ro restoranidan tsamosolikos rame klasteri tu es ariqo rogorc tavidoze moqta shashan tu gasot gureshara donas ho donal tsalke shemtkhova kide ho akhali tavas guriashi ragatsa kortsili kortsileibi iqo pirlvi gamqvelize magazia ambobda eseti adgilebidan gamigia gartseleba es dabadebis dghe kortsili tav sheqra imtoro ik maints ar ari datsuli es distantsia regulatsia da ukve zeda khora aris მაგრამ აი მე მინდა ერთი რამე ვთქვა, რა აი მართლა გულით მინდა რომ ყოველას მივმართო და თხოვა რომ ძალიან ფრთხილად იყვნენ, იმიტომ რომ მე სრულიად ჯანმრთელმა ადამიანმა ძალიან აი ესე მტკივნეულად გადავიტანე მიუხედავად ძალიან იოლი ფორმისა ეს კოვიდის, იმიტომ რომ კოვიდი არ არის ჩვეულებრივი ვირუსი, ძალიან დამანგრეველია, აი ყველგან გირტყავს და ლოგიკა არა აქვს მის განვითარებას და ამიტომ იმდენად რთულია და ამ რთულ ცხოვრებაში ხელებს რომელსაც ხო ეხლა კიდე უკეთესადაა ყველაფერი, მაგრამ თან მე არა ვარ საზომი იმ სირთულისა, რაც ვნახე ავადმყოფებში, მე ვარ კიდე კარგად დაცული აი ამ ორმაგი აცრის, ამიტომ კი ბატონო, მადლობა იმა და კაპიტან ქეთონს მინდა შევეკითხონ ზოგადად ამ ჯარიმების მოხსნა, ეხა როც დავუშვათ ბოლო კვირაში, რაც ამინისტია. ამინისტია, ასე ვთქვათ, თუ არის ეს ერთგვარი წახალისება მოქალაქეებისთვის? უარყოფითი. რომ კიდევ გააგრძელოთ. უარყოფითი წახალისება, იმიტომ რომ ეხა მე მესმის, რომ შექმნილი სოციოეკონომიკური სიტუაციიდან გამომდინარე, სახელმწიფო ფიქრობს, როგორ შეუმსუბუქოს ადამიანებს ყოფა. გასაგებია, მაგრამ ჯარიმის ამნისტია არ არის საუკეთესო. არა, მე გულისხმობ დარღვევით რომ გააგრძელოთ. ხო, მაგას ვიძახი რა, არ არის საუკეთესო გამოსავალი, იმიტომ რომ ჩვენ სავარაუდოდ მეოთხე ტალღა ძალიან მალე გვექნება. მეოთხე თუ მესამე? მეოთხე. მე განკაცებული და მესამე იყო. სამკაცებულობა გაგჭირდეს, ჯარიმების დაწესებულობა გაგჭირდეს. ჩვენ უკვე ვიფიქრებთ, რომ ამის ამინისტირებაც მოხდება და არ დავიწყება. აუცილებლად დაგჭირდება, მაგრამ სამწუხაროდ ისევე როგორც სხვა დროს ახსრულება ამ განკაცების გაცილებით უფრო გართულებული იქნება, იმიტომ რომ მოსახლეობას აქვს მესიჯი მიღებული, რომ თქვენ არ ინერვიულოთ, მაინც არ გადაგახარებით. რა ვერ გავეკეთეთ? მესამე ტალღა თუა, რეგულაციები ეხა მოიხსნა და ველოდებით მეოთხე ტალღას? ხო, ეგ არის ყველაზე საინტერესო. და პრინციპში ბატონები თქვენ როგორ შეგიძლიათ თქვათ, რომ გარდაუვალი იქნება მაინც მეოთხე ტალღა? არა, ეხა აქ არის ესეთი მოცემულობა და ესეც მინდა რომ ჩვენ მომაყურებელმა იცოდეს. როდესაც ჩვენ რეალურად ეხა მივდივართ ეგრეთ წოდებული ჯოგური იმუნიტეტის მექანიზმით, ანუ პოპულაციური იმუნიტეტისკენ, რასაკვირველი ადამიანების სხვარყლის ხარჯზე, მაგრამ დიდი რაოდენობით მოსახლეობის უკვე იმუნიზირებული გვყავს. ეხა სეროპრევალენტობის კვლევა დაიწყება. ანუ თქვენ ამბობთ სისტემას, რომელიც ბრიტანეთმა თავიდანვე თქვა და პრინციპში მაგ სისტემას წარმოადგენს. ხო, და შედეგს რა განახორციელა. მაშინ რატო ამდენი ეკონომიკაში ამხელა მინუსი რატო გავაკეთე და თავიდანვე ჯოგური პრინციპი დადო? ხო, ნუ აი ხა აქედან გამომდინარე ჩემს აზრს დავასრულებ. ხო, ეხა იზოლებით ვართ, ეს არისო კეთილინებით. ეს არის იზოლებით, ბუნებრივია.
და შესაბამისად ახლა ჩვენს ევროპრევალენტობის წინასწარიკვლევები რაც კი არსებობდა თქვათ ლოკალურად თბილისში და ასე შემდგომ ალბათ ეს რო განზოგადდება 25% დაახლოებით შეიძლება მეტიც კი არ გამოვრიცხავ საქართველოს მოსახლეობის უკვე არის გადატანილი ინფექციის ან ლატენტური ან კლინიკურად გამოხატული ფორმა ეს იმას ნიშნავს რომ 800,000-დან მილიონი მოსახლე უკვე ყავს იმუნიზირებული ოღონ ბუნებრივი გზით და აქედან 5200 ადამიანი მოგიკვდა შესაბამისად იმუნიზებულ ფენას თუ დავამატებთ ახლა ჩვენ და იმეც ვიტოვებ რომ ივლისიდან მაინც დღეში ერთი 10-15000 ადამიანის აცრამაინ შესაძლებელი იქნება ამ ლოგიკით რო გავყვეთ თუ ჩვენ აგვისტოს ბოლომდე და სექტემბრამდე გვეყოლება ჯამში 1,900,000 ადამიანი ბუნებრივად გადატანილი და პლუს შეძენილი ხელოვნური ფარით ანუ იმუნიზაციით მე ვფიქრობ რომ მეოთხე ტალღა იქნება მაგრამ იქნება იმ ფარგალში რაც იყო რეალურად მესამე ტალღა ანუ 1000-ის და 2000-მდე ფარგალში ვიმერყევებთ ანუ მეორე ტალღა რაც იყო აქ რეალურად ცუნამივი დამანგრეველი მსგავსი არ განმეორდება მაგრამ კიდევ ერთხელ დღეს ქვეყნები გადის კვირები ადამიანის სიკვდილი აქვთ ნული აი შვედეთს ადარებენ სულ შვედეთში ბოლო 10 დღე არავინ არ გარდაცვლება კოვიდით ხო ისრაელის მაგალითი ხო 700-800 შემთხვევა აქვთ ხა კუმულაციურად დაუგროვდათ 1000-მდე პრაქტიკულად 40% ორჯერ აცრელია მაგრამ ყველას მსუბუქი დაავადება აქვს და კლინიკებში მიმართიანობა არ გაზრდილა ამიტომ ჩვენთვის პრიორიტეტი უნდა იყოს არა მსუბუქი დაავადებების პრევენცია, რასაც ალბათ ვერ შეძლებს სოფლიოც კი არა თუ ჩვენი ქვეყანა. არამედ მძიმე დაავადებისგან და სიკვდილობისგან ადამიანების დაცვა და ერთადერთი გამოსავალი აქ არის ვაქცინა. და ერთადერთი ცუდი ტრენდია საქართველოში კიდე ვაქცინაციის, რაც ძალიან მაწუხებს, მაგრამ სხვანაირად არ გამოვიდა უდიდესი ნაწილი აცრელი ადამიანების არის 18-დან 59 წლამდე და ზემოთ ასაკში გვაქვს მოშიშვლებული სურათ ვაქცინაცია გახარჯული ვაქცინების 70% წაიღო ახალგაზრდა ადამიანებმა ეს ქვეყანას არ უნდა დაეშვა თვითონ იმიტომ რომ ჯერ უნდა კონდეს 80% 50 წელს ადამიანების 65 წელს 70 წელს გადაცილებული აცრელი და მერე უნდა მისცე 18 წლის ახალგაზრდებს აცრის შესაძლებლობა აქ ეს პრინციპის დარღვეულია რაც ჩემთვის ძალიან ასე ვთქვათ რთული თემაა ისევე როგორც გეოგრაფიული გადანაწილების აცრელების 78% ხალხ თბილისის მაცხოვრებელია. და ბოლოს აი რეკომენდაციის სახით ქალბატონო ქეთი ბატონო ბიძინა რა სიტყვით მოქალაქეებს რა არჩევას მისცემთ? მე რადგანაც აჟიტირებულია ბარა დავახცე. კი ბატონო. მე ვეტყვი ერთ რაღაცას რომ ყველა ეს რეგულაცია რომელიც არსებობდა თუ მოიხსნა თუ შემსუბუქდა აი ჩვენ ვისაუბრეთ იმ რისკებზე რომ ხა ქუჩაში სეირნობისას არავის არევალდებულება პირბადისტარება და ეს კარგია მაგრამ აი ამ სიტუაციაში სადაც დისტანცია ირღვევა 10-ჯერ პირბადის ახალის გამოსვლა და გაკეთება შეუძლებელია. ამიტომ ადამიანებს რომელთაც აქვთ ასაკი, ან ასაკის მიუხედავად აქვთ ერთი ქრონიკული დაავადება, მაინც ძალიან ვთხოვთ, როგორც ექიმი ამ შემთხვევაში, სახლიდან გასვლისას გაიკეთოს პირბადე და სანამ სახლში არ დაბრუნდება, ის პირბადე არ მოიხსნას. ეს იქნება ჩემი რეკომენდაცია. მადლობა. და ქეთი და უნდა დავასრულოთ მე. არა, ვერთან ხვევი, ძალიან მარტივია რა, ხა აიცერით თქო ამ თუთას მოსახლეობას ამ წუხარებს ვერ მოუწოდებ. კი ბატონო. არ არსებობს გამარა, როცა იქნება, ხო, 10-ra, ეს ყველაზე აუცილებელი და მარტივი და ყველაზე მარტივი არის პირბადის დარება, ხელების ხშირად დამუშავება, დისტანციის დაცვა მაქსიმალურად, სადაც ეს არის შესაძლებელი. სახელმწიფომ რომ მიიღოს უფრო დიდი აქტიური როლი დაპიარებაში, ასე ვთქვათ, აცრის სიკეთის რა, რომ აი სუბვესმოდეს ამის შესახებ. ხა შეოსაბამობა, სრულიად მეტია და ვაქცინა არ არის. ხო, იმედი ვიქრონიოთ, რომ ბოლო პირობა რომ 1,900,000 დოზა შემოვა პირველ, ხო, 1,900,000 დოზაზე არის აუბარი. იმედი ვიქონიოთ, რომ ეს პირობაც არ გაგვიცუდდება და არ დავრჩებით ხახამშრალები, ასე ვთქვათ, ვაქცინის გარეშე. იმედი ვიქონიოთ, რომ შემოვა, მაგრამ ალბათ თქვენგან გამომდინარე მე კიდევ ერთხელ ვეტყვი ჩვენს მაყურებელს, რომ აუცილებლად გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს, აუცილებლად ატარეთ პირბადე, აუცილებლად დაიცავით დისტანცია. არ გადართოთ, ჩვენ ძალიან მალე დაგიბრუნდებით ჩვენი მეორე ბლოკით. დაგვიმოყვეთ. გადაცემის წარმოდგენია ფრანგული პრემიუმ ბრენდი